მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება. გურიის ახალ ამბებს მე გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც სკვერს აშენებენ, ასლოვანი ჭადრის ხეები მოჭრეს. ფაქტს ბუნების დამცველები გამოეხმაურნენ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში კანონის დარღვევით ხეების მოჭრა გადაბეულა გრძელდება. ამჯერად დრამატული თეატრის უკანა მხარეს, სადაც პარკის რეაბილიტაციას მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, სამი ჭადრის ხე მუნიციპალიტეტის მერიის დაქვემდებარებაში მყოფმა სერვის ცენტრმა გადაბელა. როგორც ირკვევა პროექტი, რომელიც პარკის რეაბილიტაციას მოიცავს, არ ითვალისწინებს ასლოვანი ხეების მოჭრას და გადაბელვით სამუშაოებს. აღნიშნულ სამოქალაქო აქტივისტი, იურისტი გრიგოლ მახარაძე გვიდასტურებს, რომელიც პროექტს კარგად იცნობს. პარკების რეაბილიტაცია არის ის საკითხი, რასაც ჩვენ უკვე არაერთი წელია ოზურგეთში ვაყენებთ, როგორც ადგილობრივი, ასევე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლების წინაშე და უამრავ ჯერ გვაქვს მიმართული, მათ შორის წელსაც ორშაბათს ოზურგეთის მერიაში შევა რეკომენდაციები შემდეგი წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით და ერთ-ერთი რეკომენდაცია ზუსტად იქნება ქალაქში პარკების და სკვერების მოწყობა, რომ ყველა უბანში იყოს, მაგრამ პარკის გაკეთება არ არის ხეების მოჭრა და გადაჭრა, პარკი არ არის დაბეტონებული სივრცე მხოლოდ და ჯანსაღი და ზრდასრული ხეები უნდა იყოს შენარჩუნებული, სადაც არ არის იქ კიდე ახალი უნდა დაირგას. ეს არის მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ რა თქმა უნდა გამონაკლის შემთხვევაში ხდება ხის მოჭრაც, გადაჭრას და ასე შემდეგ, მაგრამ ამას გააჩნია თავისი წესი, რომელი წესიც ამ შემთხვევაშიც დარღვეულია, მაგრამ აქ უფრო მთავარი არის ის, რომ კონკრეტულად ამ პარკის რეაბილიტაციის პროექტი არ ითვალისწინებდა ამ კონკრეტული ორი ხის გადაჭრას, არც მოჭრას. ეს ორივე ხე არის ნახაზზე პარკისა და ეს უნდა შენარჩუნებულიყო. ქალაქის ცენტრში ჭადრების ჭრას არაერთი საზოგადოებრივი ორგანიზაციის წევრი გამოეხმაურა და აღნიშნულთან დაკავშირებით პროტესტი გამოთქვეს. გვეწოდეს ინფორმაცია, რომ ოზურგეთის ცენტრში თეატრის უკან არის უნიკალური ხეები მოჭრილი. გამოვედით ადგილზე გარემოს დამცველები და ნახეთ, რომ აქ არის სამი ხე, ესე იგი დამორილი, რომელიც ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ მოჭრილია. ეს უნიკალური ხეები იაკობ მარის დარგულია, ჯერ კიდევ გურიელების დროს, და უნიკალურ ოზურგეთლებს თავი მოგვაქვს ჩვენი ბაღით და პარკით და ვაშენოთ ისე, ნუ გამშუშავთ და ნუ გადავაშენებთ ამ უნიკალურ ხეებს. არ შეიძლება ისე ვაშენოთ, რომ არ მოიჭრას ხეები და არ მოხდეს ვანდალიზმი? არ შეიძლება. აუცილებლად პასუხს მოხდოთ, ვინც გააკეთა ეს, აუცილებლად. სერიოზულად გვაქვს პროტესტი იმასთან დაკავშირებით, თუ მოიცავს ამ პარკის რეაბილიტაცია მწვანე საფარის და ხეების დაზიანებას, იმიტომ რომ ხეები და მწვანე გარემო არის ერთ-ერთი ფაქტიურად ერთადერთი ძვირფასი რამ, რაც ოზურგეთში გვაქვს. და ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ მოსახლეობამ არ ვიცით გასაგებად, თუ რას მოიცავს ეს პროექტი. არავის ჩვენთვის არ გაუცნია, არ შეუთანხმებია და არ ფაქტიურად არ ვიცით, რას უნდა ველოდეთ ამ პროექტის განხორციელების ხანს. გვაქვს აბსოლუტურად გაუგებარი მოლოდინი. შესაბამისად, ეს კიდე უფრო გვიმსაბრებს პროტესტის გრძნობას. როგორც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის ზედამხედველობის სამსახურის არქიტექტურულ სამშენებლო ზედამხედველობის განყოფილების უფროსის მოვალეობის შემსრულებელმა გურამ შარაშენიძემ გვითხრა, ჭადრების გადაბელვა კანონიერად ხეების გაჯანსაღების მიზნით მოხდა. პირველი რიგში მოგეთ, რაც შეიძლება მოჭრასთან დაკავშირებით, ეს ანუ არ არის სიმართლე, იმიტომ რომ მოჭრით არ იჭრება აღნიშნული ხემცენარეები, ანუ ხეებზე მაქვს საუბარი სამ ძირ ჭადრის ჯიშის ხემცენარეზე, რომლის გადაბელასაც ვაწარმოებთ ჩვენ, ანუ ჩვენი IP მომსახურების ცენტრი, მომსახურების სერვის ცენტრი. და შესაბამისად მოჭრაზე არ არის საუბარი, აღნიშნული სამ ძირ ჭადრის ჯიშის ხემცენარე არ მოიჭრება და შესაბამისად მოჭრაზე ზედმეტი არის საუბარი და გამომდინარე იქიდან უბრალოდ იბელება აღნიშნული ხეები. აი გადაბელვაც გამომდინარე იქედან, რომ ანუ გაჯანსაღზე თვითონ ხე, თქვენ თუ ნახეთ ადგილზე მოკლედ ქვემოთ პეშტას სისტემასთან აღნიშნულ ხეებს აქვს, ესე რომ ვთქვათ, გამოფუტრული არის და ცეცხლი არის განანთებით და არ არის მოკლედ მდგრადი მიწასთან მიმართებაში და მოჭიდება არ აქვს იმდენად და ხე ძალიან მაღალი არის, ალბათ ნახეთ ადგილზე და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ რეკომენდებული იქნებოდა უკეთესი
რო აღნიშნული ხელმცენარეები გადაგვებელა და როგორ სპეციალისტები ამბობენ კი გაჯანსაღები გულით ხო როგორ სპეციალისტები ამბობენ ისე მსხვილად არის გადაბელილი რომ ეს ხეები ვეღარ იცოცხლებს მაქსიმუმ 1 წელი და შეიძლება გახმესო და შესაბამისად როცა პროექტი არ ითვალისწინებდაო არც გადაბელვას არც მოჭრასო ეს გადაწყვეტილება არასწორად იქნა მიღებულიო და ყველაზე კარგად იტანს მოკლედ ჩადრის ხე გადაბელოს და შესაბამისად მისთვის აღნიშნული ესეთი ფორმით გადაბელვა რეკომენდებულია და მიზანშეწონილი არის. ეს ჭადრები საუკუნია ჩვენს ქალაქს ამშვენებს. ერთგვარი სავიზიტო ბარათია, რომელიც გურიელებისა და იაკობ მარის სახელს უკავშირდება. მათი მოჭრაკი საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინების გარეშე წარმოუდგენელია, რაც არ უნდა ფართომასშტაბიანი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდებოდეს. ძალადობის ფაქტი სოფელ ქვედაბახვის საჯარო სკოლაში. სკოლის დირექტორმა სავარაუდოდ მოსწავლეს ცემა. ფაქტზე მოკლებას აწარმოებს ოზურგეთის პოლიცია. უკვე გამოკითხულია სკოლის დირექტორი, ასევე გამოკითხულები არიან ქვედაბახვის სკოლის მოსწავლეები. ქვედაბახვის საჯარო სკოლის დირექტორმა მისივე სკოლის მე-7 კლასის მოსწავლეზე დიდძალადა. ინციდენტი სკოლაში 2 დღის წინ მოხდა. მომხდარის შემდეგ მოსწავლემ 112-ში დარეკა და პოლიციას მასზე განხორციელებული ძალადობის შესახებ შეატყობინა. აღნიშნულ ფაქტს იხსენებს სკოლის დირექტორი დოდო გოთუა და ამბობს, რომ მას მოსწავლეზე ფიზიკურად არ უძალადია და მხოლოდ სიტყვიერი ხმამაღალი შენიშვნა მისცა. ნამდვილად არ ყოფილა ფიზიკური ძალადობა, მთელი პასუხისგებლობით ვაცხადებ. უბრალოდ ბავშვებმა სკოლა რო დაიწყო, მეორე დღე იყო ეს სკოლის დაწყების და კალიდორში გვიყენია სადიზინფექციო ხსნარი, ხელის დეზინფექციო ხსნარი და იქ ბავშვები მოვიდნენ და წუწავენ ბავშვებიო, იმ ხსნარს თუმცა ის და ამის გამო ახლა ავედი თან გაკვეთილის დაწყებამდე 3 წუთი იყო დარჩენილი და ავედი ზევით ბავშვებმა მომაკითხეს და ავედი ზევით და ეს იყო მე-7 კლასის მოსწავლეები. და ყველა ბავშვი თითქმის ახლა იქ იყო და მართლაც ახლა იყვნენ გაწუწულები, იყვნენ ეს ბავშვები და ხმამაღალი, ნამდვილად უთხარი, ხმამაღალი შენიშვნა მივეცი. კერძოდ ამ ბავშვსა და სხვა ბავშვებსაც მივეცი. და ახლა თან ეს აუყოლეს სიტყვა, რომ თუ შენ სკოლის შინაგანაც ეს არ დაემორჩილები და კიდე ასეთ საქციელებს შე რომელ სკოლაშიც გინდა იქ გადადი და ალბათ ამაზე შეშინდა თუ რაკნა არ ვიცი ახლა საერთოდ ამ სიტყვებზე და დაერეკა 112-ში რომ და ნამდვილად ახლა მეპირიქით ახლა სკოლაში ვერც ერთი ბავშვი ვერ იტყვის და ვერავინ ვერ იტყვის და ვთქვათ ნებისმიერი მასწავლებელი ვინმეზე ძალადობდეს ან რაღაც ახლა ხმამაღალის ნამდვილად ხმამაღალი სიტყვიერი შენიშვნა მივეცი ბავშვს ყველა ბავშვს მივეცი და მასაც მივეცი მათ შორის ინციდენტს არ შესწრებია კლასის დამრიგებელი, თუმცა ამბობს, რომ ხსენებული მოსწავლე ძალიან ცელკი და რთულად აღსაზრდელი ბავშვია. დირექტორთან კონფლიქტი შარშანაც მოუვიდა. ამჯერად კი გადაწყვიტა, რომ 112-ში დაერეკა. ბავშვს შენიშვნა მისცა ისეთი, რაც არის კადრა. და განაცხენდა და უფრო სწორად შარშანელი ეწინა, იმიტომ რომ წიხლი ჩაარტყა სხვა ბავშვს და დირექტორი გაუნაცხენდა უფრო ხმამაღლა მოუვიდა ნათქვამი. და ახლა ეს გაიხსენა და არ მოეწონა. და ახლა ბავშვ თუ არ მიეცი შენიშვნა და რაღაც არ მიუთითე. აი ეს ფაქტი. ხო, მაგას თამაშობდნე ჩვენ საათები დაგვირიგეს სკოლაში და დილას დაგვაგვიანდა გაკვეთილზე შესვლა, იმიტომ რომ ზარი არ ირეკება. ზოგი გაკვეთილი დაწყებითში 35 წუთიანია, ჩვენთან 40 წუთიანია მაღალ კლასებში. მაგი მე-7 კლასია. ხო და მე ქაოსია ხოლმე და საათები დაგვირიგა დირექტორმა და ეს საათები დავგვიანდი და დერეფანში უწუწავიათ ჩვენი კაბინეტის წინა ზუსტად სადეზინფექციო ხსნარი. ხო და პირველი გაკვეთილი დირექტორის ჰქონდა და საყვედური ჰქონდა შეიძლება გადაამეტა ხმა უწია თორე ახლა მე არ ვერ გეტყვი შეიძლება ასე ამოსდო ხელი ხელი რომ შემახოსო უთქვამ სახლში მე არ ვიცი. ეს ისამო და იცის ახლა რა ვიცი და ისე ისა რა ქვია ამ ეტაპზე ამ შემთხვევაში არ ვიცი თუ ის არ ამგონი არა ანუ გადაჭრით ვერ ამბობთ არა ასეთი რა არ უნდა ყოფილიყო იმიტომ რომ სიტყვიერი იყო უფრო მე ვერ ვიარე მოსწავლის ბებია სიდახან ბაკურაძე გვეუბნება რომ ინციდენტის შესახებ შვილიშვილს მასთან არ უსაუბრია ამბავი მეზობლებისგან გაიგო ადასტურებს იმას რომ დირექტორთან კონფლიქტი მის შვილიშვილს შარშანას ჰქონდა. მანამაც იყო გულნატკენი კითხვა შარშანსთან ბებო ასიავ რა სამი თვალწინაო და იმას ქნა მაგრამ
კიდური გიმეორთ გავაფრთხილე რომ მე პატრულში დავრეკავო. მაშინაც მოვეფერ. ეხლა რა ხდება ჩვენში შვილებო? მე სულ ვეუბნები შენ ხარ დანაშაული. ბავშ. ბავშმა ალბათ იფიქრა რომ მე დოუცავი ვარ. ჩვენ კაცრი ოჯახი ვართ, მამამისიცაც არ უნდა სწორი წენინება და არ თქვა რამე არ აწენოვინ. და ბავშმა იფიქრა რომ მე დამწველი არავინ არ მყავს ჩემი თავის გარდა და დარეკა. აქ დანაშაულია ვინმე თუ არა დანაშაული ამის პასუხი შვილოდე და არ მა. ეგება იყო, ეგება არ იყო. მე არ გამიგი არც ერთი. აი გუში რა მოგიყვათ მაგალითად რომ მოვიდეთ. ენა მე არ მითქვამს იმისთვის ჩვენთან იყო ჟურნალისტები. ვიან მოვიდა ბავშვი. არ მიხსენებია მაგასთან მე რომ მეტი არავინ არ იყო სახლში მე ვარო მე ვიყავი და მე ზაბრის გოგო. მე არ მიხსენებია მაგასთან ჟურნალისტები იყო მე. მე ავდექი წვედი დავწექი, იმიტომ რომ ბავში ნერულობსა და შორეყავს, ენატრება. რაც ხა ისეც ხარ შესაწყობი ბავშია, ნემეტან პრინციპიანი, ნემეტან შოუშინარი რაც ხა. ხოდა ეგება არ იყო იდოდოც დანაშაული, მე არც ერთი არ ვიცი. ფაქტზე მოკვლევას აწარმოებს ოზურგეთის პოლიცია. უკვე გამოკითხულია სკოლის დირექტორი. ასევე გამოკითხულნი არიან ქვედა ბახვის სკოლის მოსწავლეები და მასწავლებლები. ქართული ოცნება დემოკრატიულმა საქართველომ ლანჩხუთში, ოზურგეთსა და ჩოხატაურში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვასილ ჩიგობიძე წარადგინა. ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს კუთხე არის უნიკალური ადამიანების, უნიკალური ნიჭის ადამიანების კუთხე და შემთხვევითობა არ არის, რომ უამრავი ღირსეული საზოგადო მოღვაწე აჩუქა ამ კუთხემ ჩვენს ქვეყანას. მის პოლიტიკას, ხელოვნებას, კულტურას ღირსეულად უნდა გავიაროთ და ღირსეულად უნდა გავიმართოთ. მე მსურს მადლობა გადაუხადო ყველა ჩემს თანამოქალაქეს, მქონდა პატივი ამ წლების განმავლობაში საქართველოს პარლამენტში წარმომედგინა ოზურგეთი ჩემი მშობლიური მხარე, ეს საზოგადოება რომელიც პროგრესზე და მომავალზე არის ორიენტირებული. მინდა მხარი დაუჭირო კიდევ ერთხელ ბატონ ვასილ ჩიგოგიძეს, ადამიანს რომელიც იცის კარგად რა სჭირდება ჩვენს გურიას, ჩვენს მხარეს, იცის ადამიანებს რა სჭირდებათ. ბევრი მოქალაქე ჯერ კიდევ რჩება სიღარიბესთან პირისპირ და ჩვენ გვსურს ამ ადამიანს მიეცათ შესაძლებლობა უკვე პარლამენტიდან რომ აკეთოს საქმე და დაეხმაროს გუნდს და თავის მხარეს და თავის ქვეყანას. ჩემი კოლეგა ეხლა სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. ნინო მოგესალმები და გისმენთ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ვეტყვი რომ დღეს თავარი თემა კვლავ კორონავირუსია. თავარი სტუმარი კი ემიგრაციაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქე ხათუნა შარაძე, რომელმაც იგივე სიტუაცია გამოიარა რამდენიმე თვის წინ, რა სიტუაციაშიც დღეს ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ჩვენი ქალაქია. მოგესალმები ხათუნა და მადლობას გადაგიხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმები ნინო, მივესალმები ტევე გურიას მაყურებელს, ასევე მივესალმები სრულიად საქართველოს, განსაკუთრებით ოზურგეთელებს. მადლობას გიხდი კიდევ ერთხელ და რო გვითხრა რა სიტუაცია ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით შენ ქალაქში, სადაც შენ ცხოვრობ ახლა, შენი ოჯახი როგორ არის, ამასთან დაკავშირებით გითხარი ორი სიტყვა. ორიოდე სიტყვები გეტყვით. მე ვცხოვრობ იტალიის ერთ-ერთ პატარა ქალაქში, პულის რეგიონში, პულის რეგიონი. საწყის ეტაპზეც არ ხასიათდებოდა წითელი ზონა, არ გახლდათ. მცირე დოზით შეინიშნებოდა თავდაპირველად კოვიდ ვირუსის გავრცელება და შემიძლია ვთქვა, რომ იგივე ნიშნულზე დარჩა, თუმცა მაჩვენებელი გაიზარდა ზაფხულის მონაცემების შემდეგ. ქალაქში დღის მდგომარეობით, სადაც ვიმყოფები, მაგალითად დღევანდელი დღის ინფორმაციით, მონაცემებით, არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. ამ ეტაპისთვის შეიძლება ითქვას, რომ იტალიამ სრულად დაიმორჩილა ვირუსი და მართვადი გახლდა. რა თქმა უნდა, ყოველდღიურად არის ვირუსის გავრცელების შემთხვევები, იმატებს ინფიცირებულ ადამიანთა რაოდენობა, თუმცა ეს როგორც ხდებოდა საწყის ეტაპზე, როცა ვირუსი ახალი იყო და საზოგადოებისთვის აბსოლუტურად ახალი და შეუთავსებელი გარემო შეიქმნა, მარტისგან განსხვავებით ახლა გაცილებით ადვილად ხდება ვირუსის მართვა და ფიქრობ საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე,
მართვაში, ვირუსის მართვაში, ძირითადად სახელმწიფოს ბრალეულობა ბრჭყალებში რომ კარგად მართავს თუ მოქალაქეებიც პასუხისმგებლობა ეკიდებიან საკითხს. მე ვფიქრობ, რომ ორივე სახელისუფლებაგოლი და მოქალაქეების პასუხისმგებლობა ორივე ერთად მუშაობს ამ შემთხვევაში, რადგან ვირუსი დღეს ისევ არსებობს იტალიაში, არსებობს მსოფლიოში, მაგრამ თუ შევადარებთ მარტის მონაცემებს დღევანდელ რეალობასთან, მივიღებთ საერთო სურათს, რომ საზოგადოება მოედგა მაღალი პასუხისმგებლობით შექმნილ სიტუაციას და მაქსიმალურად იქნა საზოგადოების მხრიდან, ხალხის მხრიდან დაცული ყველა ის მოთხოვნა, ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც იძლეოდა სახელმწიფო. აი, თქვენს პატარა ქალაქში როგორ ხდება ამ ვირუსის მართვა? აი, უსიმპტომო ადამიანებს მკურნალობენ თუ არა? გადაყავთ ისინი კოვიდ ცენტრებში ან სასტუმროებში, ან ბინაზე მკურნალობენ? როგორი სიტუაცია ამ მხრივ? ესეც საინტერესოა ძალიან, რო გვითხრათ. სასტუმროს სიმართლე რომ გითხრათ, სვენერი და თქვენი მაყურებელი რომ არ მოვატყო, აი ისეთი სასტუმროს შემთხვევა ისე რომ გადაიყვანონ პაციენტები სასტუმროებში, მე არ ვიცი, არ მომისმენია, მაგრამ ბინაზე მკურნალობა, თვით იზოლაციაში ყოფნა, ეს ჩვეულებრივი ამბავია, როცა არის უსიმპტომო ადამიანი ან არ აქვს რთული მდგომარეობა ვირუსის მხრივ, ისინი რჩებიან სახლში, არიან იზოლირებულები და ბინაზე ეწევიან მკურნალობას, რა თქმა უნდა, ექიმის კონსულტაციისა და ექიმთა ზედამხედველობის ქვეშ. ამ ეტაპისთვის იტალიის მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ სამი თვით გაახანგრძლივა, მომავალი წლის იანვრის თვემდე გაახანგრძლივა, აამუშავოს კონკრეტული რეგულაციები. აი, რა რეგულაციებია, რომ გითხრათ, მკაცრად დაკონტროლები. ნომერ პირველი და მთავარი რეგულაცია რჩება მიღების დადება. ყველა სივრცეში, ღია სივრცეში და დაყურულში. სავალდებულო გახდა უკვე ქუჩაშიც, რაც ზაფხულში, ფაქტიურად ზაფხულში შეიქმნა სიტუაცია, თითქოს ვირუსი არც არსებობდა ქვეყანაში და ის მწარე გამოდგება ხალხმა უცებ დაინიწყა და ჩვეულებრივ ზაფხულის ტიპის ცხოვრებით ცხოვრობდა ყველა, როგორც კი შემოდგომის მოსვლასთან ერთად რადიკალურად შეიცვალა ვითარება. აქ საუბარია ამ შექმნილ სიტუაციაზე, ხსნიან ამგვარად, რომ კლიმატიდან გამო მდინარე შეიცვალა ტემპერატურა, ადამიანები გაცილებით მეტ დროს ატარებენ დახურულ სივრცეში, რაც იწვევს ვირუსის გავრცელების რისკს. გამომდინარე აქედან, სავალდებულო გახდა ქუჩაში ატარება, თავისთავად დახურულ სივრცეში ატარებენ ნიღაბს. დიახ, რაც შეეხება სკოლებს, სკოლებთან ვიცი, რომ სკოლის მოსწავლე ყავს ბავშვი და შესაბამისად სკოლები გაიხსნა, როგორც ვიცი, და დადიან ბავშვები და ჩვეულებრივ სწავლობენ, როგორც ჩვენთან, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ სკოლაში ვირუსი დააფიქსირდა, ამა თუ იმ სკოლაში, მაშინ რა ხდება? ჩვენთან მაგალითად იზოლირებული ხდება ის სკოლა, რაღაცა დისტანციურზე გადადის, ამ შემთხვევაში თქვენთან როგორ არის ესეც, რომ უთხრათ მაყურებელს? მე შემიძლია გითხრათ საკუთარი გამოცდილებიდან, რომელსაც რომის წინაშეც ზუსტად რამდენიმე დღის წინ დავდექი. წესები არის ესეთი: ყოველდღე მშობლები უზომავთ საკუთარ შვილებს ტემპერატურას, სავალდებულოა შეუმოწმოთ საკუთარ შვილებს ნიღაბი, სადენზინფექციო ხსნარი ბავშვებმა ისინი ყველაფერი უნდა ატარონ. სკოლაში არ ხდებათ ეს სადენზინფექციო ხსნარები? რა თქმა უნდა ხდება, თუმცა თავიდან ბოლომდე ჩართულია მშობლის პასუხისმგებლობა. არაერთი შეთხოვნება მოგვივიდა ამასთან დაკავშირებით მშობლებს სკოლის დაცხებამდე, სკოლის დირექციიდან მოდიოდა არაერთი თხოვნა-მოთხოვნა, რომ მშობლები ყოფილიყავით ბოლომდე ჩართული ამ რთულ პერიოდში მართვასთან დაკავშირებით, მაგრამ გამოხდა ჩემ შემთხვევაში. ერთი კვირის უკან ჩემი შვილი, რომელიც არის მეორე კლასელი და ყოველთვის მიცავს, რა თქმა უნდა, სხვა შვილების მსგავსად ყველა წელს გაცივდა, სურდა და ემართა. იმ დღეს მე ვამდებულება მაქცია ამას მშობლები ისედაც ვაკეთებთ, მაგრამ გამომდინარე სიტუაციიდან გამომდინარე გაცილებით მეტად ვფრთხილობდა ვინმე, რომ თავი დავიზღვნოთ მაქსიმალურად. ვესაუბრებ პედიატრს,
პედიატრად გქონდა ვიზიტი პედიატრთან, რა თქმა უნდა, მომავალ მეორე დღეს სკოლაში არ გავუშვი, არ შეიძლება სკოლაში გაშვები, პედიატრის დაკვირვების ქვეშ იმყოფებოდა ერთი კვირა ჩემი შვილი და გუშინ მოხდა პედიატრმა სერტიფიკატი, ცნობა გამგზავრების შესახებ, რომ ორ შაბათს ჩემმა შვილმა უნდა წარადგინოს სკოლაში სერტიფიკატი, რომ ის არ არის კოვიდ-ინფიცირებული პაციენტი, ანა არ აქვს ვირუსი და ამის შემდეგ დაუშვებენ მას სკოლაში. აი სამსახურებში რა ხდება ზოგადად, სამსახურებში რა სთხოვენ ადამიანებს პირბადის ტარება, შესაბამისად იქ თერმოსკრინინგი უტარდებათ თუ რა ხდება როგორც ჩვენთანა? თერმოსკრინინგს რა შეიძლება მოგატყუოთ რომ გითხრათ რომ თერმოსკრინინგი უტარდება ჩვენ შემთხვევაში. ანალოგიური სიტუაცია, ისევის რეგულაციები, ისევის წესების მკაცრი დაცვა და კონტროლი, ასეც ითვალისწინებს რომელიც ყველაზე საუკეთესო საშუალებად არის დღესდღეობით თანამედროვე მსოფლიოში დასახელებული, ეს არის ნიღაბის ტარება და ასევე ხელების დეზინფექცია, ხშირი ჰიგიენა და ასე შემდეგ. რა შეგიძლია უთხრათ შენს თანამოქალაქეებს, როგორ დაიცვან თავი ვირუსისგან, რა შეასრულონ, რა რეგულაციები, რა იქნება შენი რჩევა როგორც თანამოქალაქის? ჩემი როგორც თანამოქალაქის რჩევა და იტალიაში მყოფი ადამიანის რჩევა, რომელიც თქვენზე ადრე დავდექი ამ პრობლემების წინაშე და ძალიან უცხო იყო ეს ყველაფერი ყველასთვის და რაღაცნაირად წინა ხაზზე მოგვიწია ყველაფრის შეგუება, 100% მტკიცედ შემიძლია ვურჩიო ნებისმიერ ადამიანს, ვინც ახლა მე მისმის და ჩემი ხმა ესმის, აწაროს ნიღაბი და დაიცვას წესები, იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში, ჩვენ უკვე გადავედით ჩვეულებრივ რეჟიმში, როგორც ვირუსამდე პერიოდი თავისუფალ რეჟიმში ცხოვრობ, მუშაობთ, დავდივართ ქუჩაში, მაღაზიებში და ნებისმიერ სოციალურ პროცესს ვახორციელებდით ვირუსამდე, ხდება ზუსტად იგივე, დაბრუნდით ჩვეულ რეჟიმში, თუმცა შეცვლილი წესები, პირბადე და აბსოლუტურად და მე პირადად აბსოლუტურად მომწონებული, რომ მიცავს ნიღაბი და ყველა ის წესი, რომელსაც ვასრულებ. ეს არის ნიღაბის ტარება, ეს არის ხელების დეზინფექცია. ძალიან დიდი მადლობა ხათუნა საინტერესო საუბრისთვის, მომნატრებია შენთან საუბარი, მადლობას გადაგიხდი სტუმრობისთვის და გისურვებ რომ მალე დაბრუნებულიყო შენ სამშობლოში. ძალიან დიდი მადლობა ნინო, მადლობა თითოეულ თქვენგანს და ერთადერთი რამ რაც მინდა, გულით მინდა დავამატო, ნაკლები პანიკა, რაც შეიძლება თუ კი ეს შესაძლებელია, სიტუაცია მივიღოთ როგორც პროცესი, რომელსაც დავძლებ და რომელიც ჩვეულებრივად ექვემდებარება დაძლევას და გადაყვანას. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა. მადლობა ნინო, ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს თბილისის სტუდია გაგვაცნობს. არჩევნებამდე 15 დღე დარჩა, რა ნორმები შეიმუშავა ცესკომ? სოციალური მუშაკების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გრიპზე ვაქცინაციას ითხოვენ. პანდემიის როლი ოკუპირებულ ტერიტორიებთან ურთიერთობაში. მოგესალმებით, გიერთდებით თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. არჩევნებამდე 15 დღე დარჩა, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ის ზომები გაწერა, რომელიც საარჩევნო უბანზე მისულმა ამომრჩეველმა პანდემიის პირობებში უნდა გაითვალისწინოს. რეკომენდაციების და მათი შეფასებების შესახებ უფრო ვრცლად ნატალი ნემსაძე გიამბობთ. კენჭისყრის კაბინა ერთი მხრიდან გახსნელი უნდა დარჩეს და გახსნელი მხარე კედლისკენ უნდა იყოს მიმართული, ისე რომ არ დაირღვეს კენჭისყრის ფარულობის პრინციპი. ამომრჩეველი უზრუნველყოფილი უნდა იყოს ინდივიდუალური მოხმარებისთვის განკუთვნილი კალმით. აუცილებელია პირბადის გამოყენება. თერმოსკრინინგს კი მხოლოდ უბანზე აკრედიტირებული პირები გაივლიან. ამომრჩეველთა ნაკადის მოწესრიგება და მათ შორის უსაფრთხო დისტანციის უზრუნველყოფის ვალდებულება კი კომისიის წევრებს ექნებათ. ნაკადების მართვასთან დაკავშირებით უნდობლობას გამოთქვამენ სამოქალაქო სექტორის ნაწილში. შოთა დიღმელაშვილი ფიქრობს, რომ ნაკადების მართვა შესაძლოა პოლიტიკური ნიშნით მოხდეს. სპეციფიურ გარემოში ტარდება არჩევნები, ხო? და შესაბამისად, ეხლა ეს სპეციფიური გარემო უსამართლო გარემო იქნება, თუ წინასწარ არ გვეცოდინება რა პროტოკოლით იქნება ნაკადების მენეჯმენტი, როგორ მოხდება. ნუა დასაშვებია ის, რომ ანუ ჯერთი წახალისდება მაქსიმალურად ან ხელისუფლების მომხრეებს პრობლემებს შეყვანა და რაღაცა ბარიერები აღიმართება, ანუ პოტენციურად ოპოზიციური ელექტორატი
აპარატის გზაზე. ნაკადის მარეგულირებელთან მხოლოდ 2 წუთის გამ 2 წამი შეიძლება ითქვას განმავლობაში მოუწიოს ძალიან მცირე მხრით ამ მრჩევლს შესაბამისი საკანონმდებლო პროცედურების გავლის გამო პირბადის მოხსნა და ამის შემდეგ შედის ამ მრჩეველის არჩევნა უპანზე. ის რომ შესაძლებელია რომელიმე საუბნო საარჩევნო კომისიის წევრმა პრეფერენცია მოახდინოს და ამ მრჩეველი არ შეუშვა საარჩევნო უბანზე მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო მინდა გითხრათ რომ ეს არის წარმოუდგენელი. ცესკოს შერ არ გადაუწყვეტია როგორ მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას COVID ინფიცირებული პირები კლინიკებიდან, COVID სასტუმროებიდან და სახლებიდან. პასუხგაუცემელია კითხვაც თუ როგორ შეძლება ხმის მისცემას თვითიზოლაციაში მყოფები. ცესკოს განმარტებით მათ საკითხზე საკუთარი წინადადება არასამთავრობო ორგანიზაციებს და პოლიტიკურ პარტიებს უკვე წარუდგინეს. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე კი 15 დღეა დარჩენილი. ცესკოს განმარტებით 15 ოქტომბრის მდგომარეობით პოტენციური ამომრჩევლების მონაცემთა ბაზაში 3,558,291 პირია. სოციალური მუშაკების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გრიპზე ვაქცინაციას ითხოვენ. გაერთიანების წევრები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ მიუხედავად ინფიცირების მაღალი რისკისა, ისინი არც სახელმწიფო პროგრამის რისკგრუპში შედიან და არც დამოუკიდებლად შეუძლიათ ვაქცინაზე წვდომა, რადგან ის დეფიციტშია. ჯანდაცვის სამინისტროში საქმესთან დაკავშირებით ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებენ. სატელეფონო საუბრისას გვითხეს, რომ სოცმუშაკებს საქმიანობის შესრულება დისტანციურ რეჟიმში შეუძლიათ. სრულად დისტანციურ მუშაობაზე გადასვლის შესაძლებლობას გამორიცხავენ თავად სფეროს წარმომადგენლები. მათი თქმით, პირისპირ ურთიერთობის აუცილებლობა ხშირად გარდაუვალია და შემთხვევათა რაოდენობა უცვლელია პანდემიის ფონზეც. შარშან საქართველოში 100,000 გრიპის ვაქცინა შემოვიდა. ამჟამინდელი მონაცემებით კი ქვეყანაში 35,000-ით მეტი დოზა აქვს შეძენილი, რითიც ხელისუფლების გადაწყვეტილებით ძირითადად რისკგრუპების აცრა მოხდება. სოციალური მუშაობა მოიცავს ვიზიტებზე სიარულს ოჯახებში, საავადმყოფოებში, თავშესაფრებში, სასამართლოებში და პოლიციის განყოფილებებში. ყველა იმ ადგილას, სადაც შეიმჩნევა მაღალი რისკიანობა ეპიდემიის გავრცელების. ძალიან დიდი რისკია, იმიტომ რომ თვითონ დაინფიცირდება სხვასაც გადასდოს. პანდემიის დაწყებიდან მალევე მარტის თვეში აფხაზეთის არაღიარებულმა მთავრობამ მოსახლეობის გადაადგილება შეზღუდა. საზღვარი ამ დროის განმავლობაში რამდენჯერმე, მხოლოდ რამდენიმე დღით გაიხსნა. აღნიშნულმა შეზღუდვებმა მოსახლეობას სერიოზული პრობლემები შეუქმნა, მათ შორის ჯანდაცვის ეკონომიკური თუ ჰუმანიტარული კუთხით. როგორც ჩაერთო საქართველოს მთავრობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობისთვის სამედიცინო თუ სხვა სახის დახმარების გაწევის პროცესში და რამდენად ეფექტური იყო გადადგმული ნაბიჯები. თემის დეტალებს ანა არევაძე არკვევდა. რა გავლენა მოახდინა პანდემიამ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან ურთიერთობაზე? შეიცვალა თუ არა დამოკიდებულება და როგორ აისახა პანდემია კონფლიქტების მოგვარებაზე? ექიმების დეფიციტი შეუზღუდავი მიმოსვლა რუსეთთან, PCR ტესტების სიმცირე. სოხუმის მონაცემებით ოკუპირებულ აფხაზეთში COVID-19 შემთხვევები არ იკლებს. აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ინფორმაციით ეს ციფრებიც არასახავს არსებულ რეალობას და რეგიონში ტესტირებულთა 30%-ზე მეტია დაინფიცირებული. დაინფიცირებულების, რომლებიც ავად არიან და მკურნალობა საჭიროებენ. ასეთი ადამიანების რიცხვი სადღაც 1600-1700 აღწევს და უფრო მეტია კიდევ, მაგრამ მათ აქვთ გუდაუთაში ერთადერთი ჰოსპიტალი, სადაც 270-მდე ადგილია საწოლი, ხო? დანარჩენები ფაქტობრივად ბედის ანაბარა არიან მიტოვებული, სახლში არიან, ალბათ კიდევ ავრცელებენ ამ COVID-ს აი ამით. რით ეხმარება ამ დროს საქართველოს მთავრობა ოკუპირებულ რეგიონს და იქ მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს და რამდენად ქმედითია ეს დახმარება? შერიგების სამინისტროს ინფორმაციით პანდემიასთან გასამკლავებლად სამედიცინო აღჭურვილობა, მედიკამენტები და ჰიგიენური საშუალებები აფხაზეთის რეგიონს მიეწოდა. ასევე უწყების მონაცემებით ოკუპირებული ტერიტორიებიდან სამკურნალოდ 140-ზე მეტი ინფიცირებული გადმოიყვანეს, უმეტესობა აფხაზეთიდან, ხოლო ერთეულები ცხინვალიდან. ჯემალ გამახარიას თქმით, მათგან ზოგიერთი გამოჯანმრთელდა და დაბრუნდა აფხაზეთში, თუმცა დაფიქსირდა გარდაცვალების შემთხვევაც. ჩვენ ვიყენებთ ყველა არსებულ ფორმალურ და არაფორმალურ შესაძლო საკომუნიკაციო არხს, რათა შევინარჩუნოთ აქტიური კომუნიკაცია აფხაზეთის რეგიონში მცხოვრების საზოგადოების ყველა შესაბამის რგოლთან, მათ შორის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან, იმისთვის, რომ რეგულარულად მივიღოთ ინფორმაცია საოკუპაციო ხაზის მიღმა არსებული საჭიროებებისა და გამოწვევების შესახებ.
პანდემიის პირობებში საქართველოს მთავრობას პოლიტიკურ დონეზე მეტის გაკეთება შეეძლო, გვეუბნება კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარეიშვილი. მისი თქმით, ის ჰუმანიტარული ტვირთი, რაც თბილისმა სოხუმს მიაწოდა, ამოწურვადია და საგრძნობი გავლენა ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ვერ მოახდინა. კონფლიქტის კონტექსტში პანდემიამ ვერანაირი გარღვევა ვერ მოახდინა. არ იყო თანამშრომლობა, იყო გაუცხოება. შეიძლება ითქვას, რომ კორონავირუსთან დაკავშირებით იყო თანამშრომლობა ნამდვილად, მაგრამ მექიმების უშრობის დონეზე, რაღაც აი ამ გარიშეხოთების დონეზე, მაგრამ პოლიტიკოსებს არ გამოუყენებიათ კორონავირუსი მეტად უფრო ჩართულობისათვის, თუკი რაღაც შეხვედრებისთვის მიეწოდა გაკუწილად საქართველოს და რაღაც გარკვეული რაოდენობა, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერით, სოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ჩართულობით, მაგრამ აშკარად უფრო რთულადაა საქმე აფხაზეთში, ვიდრე ელოდენ და ამიტომ ამოეწურათ. თანამშრომლობის მოლოდინი, რომელზეც პაატა ზაქარეიშვილი საუბრობს, შესაძლოა იმით იყოს განპირობებული, რომ პანდემიის პირობებში ექსპერტთა შეფასებით ოკუპირებული რეგიონები კიდევ უფრო ჩაიკეტნენ. ისედაც იზოლირებული რეგიონი პრაქტიკულად რეგიონები პანდემიის გამო საერთოდ ჩაიკეტა და განსაკუთრებით კინეული ეს იყო აფხაზეთისთვის, იმიტომ რომ იქ გარდა იმისა, რომ მიმოსვლა იყო თქვათ სამედიცინო საჭიროებების თვალსაზრისით, ვაჭრობაც საკმაოდ აქტიური იყო, გალის რაიონის მოსახლეობა უამრავ სხვადასხვა საჭიროებებზე მიდიოდა, დანიშნეს საქართველოს ენგურს გამოღმა. მოსაზრებას იზიარებს სამოქალაქო აქტივისტი ოკუპირებული ცხინვალიდან თამარ მეარაყიშვილი. მისი თქმით, მაისთან შედარებით კოვიდ სტატისტიკა საგრძნობლად გაიზარდა, ხოლო კავშირი საქართველოს მთავრობის კონტროლირებად ტერიტორიებთან კიდევ უფრო გართულდა. ისედაც იზოლაციაში ვცხოვრობდით და ცხოვრობს დანარჩენი სამხრეთ ოსეთი, ჩვენი რაიონი მითუმეტეს უკვე წადი და ორი თვეა და ამან მოახდინა ძალიან ცუდი გავლენა. საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა განცხადებები, თუმცა განცხადებები, მგონი განცხადებების და შეთავაზების დონეზე დარჩა. ქართველები აფხაზებისა და ოსებისთვის, ამ სახელწოდებით დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა და ადამიანის უფლებათა ცენტრმა აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მცხოვრებთა დასახმარებლად აგვისტოში კამპანიაც დაიწყო, რომელიც სამედიცინო პერსონალისა და პაციენტებისთვის საჭირო აღჭურვილობის შესაძენად თანხის შეგროვებას გულისხმობდა. კორონავირუსთან დაკავშირებით კარგი პროგნოზი არ გვაქვს, რიცხვები ძალიან კატასტროფულია. ამის შესახებ ჩეხეთის პრემიერ-მინისტრმა ანდრეი ბაბიშმა განაცხადა. ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. ჩეხეთში გასული დღის განმავლობაში კორონავირუსის 9554 ახალი შემთხვევა დადასტურდა, რაც პანდემიის დაწყების დროიდან ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელია ქვეყნისთვის. გარდა იმისა, ვირუს კიდევ 35 ადამიანის სიცოცხლემ მსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვი საერთო ჯამში 1172-მდე გაიზარდა. ჩეხეთის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ქვეყანაში პანდემიის დაწყების დროიდან ინფიცირების 140,000-მდე შემთხვევაა დადასტურებული. აქედან 77,212 ადამიანს ადამიანის მკურნალობას ამჟამად უტარებენ. ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის დოქტორ თომას ფრიდენის განცხადებით, ვაქცინის გამოსვლამდე ჯოგური იმუნიტეტის პრინციპით ბრძოლა კორონავირუსთან არასახარბიელო გადაწყვეტილებაა. ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. ფრიდენის განცხადებით, ვირუსის თავისუფლად მიშვება საზოგადოების ფართო მასებში სრულად წარმოუდგენელია. მისივე თქმით, ჯოგური იმუნიტეტის განვითარებას ისპირები უჭერენ მხარს, ვისაც პანდემია ეკონომიკური კრიზისის საფრთხის წინ შეაყენებს. ამით თბილისის სტუდია დასრულდა, ნახვამდის. ასეთი გახლავთ დღის საინფორმაციო გამოშვება. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.